ბედნიერი და წარმატებული მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანია. საქართველოს ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაიას საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. მოგესალმებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში მაია ცომაია საავტორო გადაცემით პაციენტის დრო ექიმებთან და იურისტებთან ერთად. პაციენტის დრო ყველაზე აქტუალური და პრობლემური თემების აფიშირება სამედიცინო სფეროში. რადიო მსმენელს საშუალება აქვს პირდაპირ ეთერში დაგვირეკოს ტელეფონის ნომერზე 790 202 303 მობილური ოპერატორიდან წინ 0, ანუ 0790 202 303 დაუსვას კითხვა მოწვეულ სტუმარს, დღეს ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი და მიიღოს პასუხი, ამომწურავი პასუხი მოწვეული სტუმრისგან. ან Facebook გვერდზე, რადიო საქართველოს ხმის Facebook გვერდზე ვიყურეთ, Facebook Live მიმდინარეობს და იქ მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა გახლავთ ძალიან საინტერესო დარგი კინეზიოლოგია, ახალი მიმდინარეობა მედიცინაში, რომელიც საოცარი სისწრაფით იხვეჭს პოპულარობას როგორც ამერიკაში, ასევე ევროპის ქვეყნებში. თუ რა არის კინეზიოლოგია, რა მეთოდით ხდება მკურნალობა პაციენტებში და დიაგნოზის დასმა, ამაზე ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი, კინეზიოლოგი, ექიმი, ბატონი ზაზა კრატსაშვილი გვესაუბრება. იგი არის პირველი კინეზიოლოგიური კლინიკის მალამედის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონი ზაზა. მე დავინტერესდი რამოდენიმე ხანია თქვენი საქმიანობით და პაციენტის რანგშიც კი მომიწია თქვენთან სტუმრობა კონკრეტულად კისრის მალასთან ტკივილის გამო. დიახ, იყო ასეთ შემთხვევა. დიახ, ბატონო ზაზა, რადიო მსმენელს მოდით, კინეზიოლოგია ეს ისეთი დარგია, მე გავერკვი ასე თუ ისე ძალიან ძნელია პრაქტიკული სეანსების გარეშე პაციენტებს გავაგებინოთ, იმდენად მოცულობითია ეს დარგი, აქ ძალიან ბევრი მეთოდებით ხდება მკურნალობა, არა კონკრეტული ჩივილის, არამედ მთელი ორგანიზმის და ამიტომ შევეცადოთ, რომ ძალიან გარკვევით და ძირითადი აქცენტები გავაკეთოთ გასაგებინაზე, თუ რა არის კინეზიოლოგია და პირველი დავიწყოთ იმით, რომ თქვენ როდის დაინტერესდით ამ მიმართულებით და აი კვალიფიციური განათლება სად მიიღეთ კინეზიოლოგიაში? მივესალმები პირველ რიგში რადიო მსმენელებს, მადლობას მოგიხდით თქვენ მოწვევისთვის. რაც შეეხება კინეზიოლოგიას, კინეზიოლოგია უკვე დაახლოებით 40-იანი წლების, მე-20 საუკუნის 40-იანი წლების შემდგომ დაიბადა. იყო ესეთი პიროვნება გუთხარდი, ამერიკელი მანუალისტი, რომელიც აკვირდებოდა სხეულს თავისი პრაქტიკის განმავლობაში და აღმოაჩინა, რომ სხეულთან საუბარი არის შესაძლებელი. რას გულისხმობდა, ჩვენ ორგანიზმში გვაქვს დაახლოებით 600-ზე მეტი კუნთი გვაქვს. აქედან თითოეულ კუნთს აქვს თავისი მდებარეობა, რა ადგილას არის მიმაგრებული, რა ფუნქციას ასრულებს. პლუს ეს ანატომიურად, მაგრამ პარალელურ რეჟიმში კინეზიოლოგებმა აღმოაჩინეს, რომ თითოეულ კუნთს აქვს ემოციური დატვირთვა. მაგალითად შიშის განცდის დროს განსაკუთრებული კუნთები, რომელიც შიშის ემოციასთან ასოცირებულები არიან, განცდას განიცდიან შიშის და მოდიან სპაზმში. რომელ კუნთზე გვაქვს საუბარი ამ მაგალითად შიშის კუნთი არის ტრაპეციის კუნთი. შიშის კუნთი არის
სუკის კუნთია, ესეთი ფსოაზი ლათინურად ქვია. და შიშის კუნთი არის ფეხის თითების გრძელი გამშლელები. მაგალითად სიბრაზის კუნთია მუხქვეშა კუნთი. საკმაოდ ძლიერად მოქმედებს, როდესაც ადამიანს ფსიქოემოციურ ბალანსი აქვს დარღვეული სხეულში რაღაც სტრესის გამომდინარე, არა, პირიქით სპაზმში მოდის. როდესაც ემოცია ბობოქრობს, კუნთი აუცილებლად სპაზმშია. ასეთ შემთხვევაში თუ ემოციური ბალანსი არ გაწონასწორდა ადამიანის ორგანიზმში, არც ერთ შემთხვევაში ეს კუნთი არ სპაზმიდან ვერ გამოვა. რა მასაჟიც არ უნდა უკეთო, რა მეთოდიც არ უნდა უკეთო, ყველაფერი იქნება დროებითი. 2-3 საათი ეყოფა ის მოქმედება, გამოივლის ადამიანი და ასეთ შემთხვევაში ისევ თავიდან დაეწყება ტკივილება. ანუ კინეზიოლოგია რას მოიცავს? ზოგადად ძალიან ბევრ რამეს მოიცავს. მკურნალობის მეთოდების თვალსაზრისით ვიძახი, შედის როგორც კლინიკური მედიცინის დარგებიდან ყველაფერი, ასევე არატრადიციული და ტრადიციული მეთოდებიც. სად მოხდა თქვენი დაინტერესება ამ მეთოდით და აი რატომ თქვენ წლების გამოცდილების ექიმი ბრძანდებით, კარდიოლოგი ხართ ხომ? კარდიოლოგიით დავიწყე და აი რატომ მაინც კინეზიოლოგია რა მოხდა, რამ განაპირობა თქვენი ამ დარგით დაინტერესება? ზოგადად, როდესაც ადამიანი პროფესიას ირჩევს, წლების განმავლობაში შეძენილი პრაქტიკით ცდილობ რომ უფრო და უფრო გაუმჯობესო შენი შემოქმედება, აქედან გამომდინარე ეძებ ახალს და ახალს. განსაკუთრებით ექიმის მდგომარეობა ერთ ადგილზე გაჩერება არაფრით არ შეიძლება, ამიტომ სულ ახალი და ახალი მეთოდებით უნდა იყო დაინტერესებული, თუ კი გინდა რომ პროფესიონალი გახდეს შენ საქმეში. მარტო ექიმობაზე არ არის რასაკვირველი, აქ ალბათ ყველა პროფესიაში ასე იქნება და ჩემთვის მთელი ჩემი პრაქტიკა იყო სულ ძიება, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც უკმაყოფილების გრძნობა მქონდა, რომ ის არ ხდებოდა, რაც მე მინდოდა. აქედან გამომდინარე, სულ ძიებაში ვიყავი და აღმოვაჩინე კინეზიოლოგია შემთხვევით YouTube-ზე გადიოდა რაღაც გადაცემა, სადაც პროფესორი ვასილევა ესეთი პიროვნება რომელმაც უკრაინაში არა ეს რუსეთში არსებობს კინეზიოლოგიის აკადემია მოსკოვში და დავინტერესდი ძალიან აქედან გამომდინარე რუსეთში წასვლა ვერ მოვახერხე ვერანაირად, იმიტომ რომ ვიზებთან დაკავშირებული პრობლემები იყო ძალიან და მე აღმოჩნდა რომელი წლები იყო ბატონო? ეს იყო დაახლოებით 7-8 წლის წინ. აღმოვაჩინე მე რომ უკრაინაშიც არსებობდა მსგავსი აკადემია. კინეზიოლოგთა აკადემია და იქ გადავრეკე, დაველაპარაკე, პირველად რომ ნახე პირდაპირ გაგებით შოქში ჩავვარდი, იმიტომ რომ რაღაც ზღაპარს გავდა ესეთი მიდგომა სხეულთან საუბარი, თან ხსნიან ამ ყველაფერს. პატარ-პატარა ნაწყვეტებია, მთლიანად არაფერს არ გეუბნება, სანამ იქ არ ჩახვალ ადგილამდე. მაგრამ როდესაც ადგილზე ჩავედი და ვნახე და ჩემ თავზე გამოვცადე რეალურად მართალი იყო ეს ყველაფერი, რასაკვირველია დავრჩი და დავიწყე ამ ყველაფრის შესწავლა. ძირითადად კინეზიოლოგიის მთავარი არსი ის არის რომ კინეზიოლოგია ძირითადად არის მოძრაობის მეცნიერება. თქვენი სლოგანი არის მკურნალობის მეთოდის ამოსავალი წერტილი მხოლოდ მოძრაობის მიხედვით შეიძლება. ხო, ეს ერთადერთი საშუალება ხელახლა დავასწავლოთ კუნთებს თავისი ფუნქციები. არა მარტო მოძრაობა, რასაკვირველია. კინეზიოლოგია თვითონ მოძრაობის მეცნიერებაა, პირდაპირ თარგმანით რომ გადმოვიტანოთ, მაგრამ კინეზიოლოგიური მიდგომა ასეთია, ანუ ადამიანი უნდა გაისინჯოს როგორც მოძრაობაში, ისე უძრაობაშიც. იმიტომ რომ კუნთი მოძრაობაში სხვანაირად ფუნქციონირებს, უძრაობაში სხვანაირად ფუნქციონირებს. ამიტომ მხოლოდ მოძრაობაზე დაფუძნებაც არ არის საკმარისი. მაგალითად, პაციენტი როცა მოდის,
და რაღაც აწუხებს არ აქვს მნიშვნელობა წელის ტკივა, მუხლის ტკივა, თავის ტკივა, კისერი თუ ნებისმიერი სხეულის ნაწილი. პირველ რიგში, რასაც ვეკითხებით, ეს არის რა მდგომარეობაში უმწვავდება მას ტკივილი. ეს ფეხზე დგას, ზის, თუ წევს, თუ დადის. თუ დადის, დიახ. აქედან ყველა მდგომარეობაში, რა საკვირველია, ყველა მდგომარეობაში თითქმის სიარულსაც კი თავიდან ვასწავლით პაციენტებს სწორ სიარული. იმიტომ რომ კინეზიოლოგია მოიცავს სხეულის ქვეცნობიერთან საუბარს ძირითადად. ეს აგებულია იმაზე, რომ ადამიანის ქვეცნობიერი მოწყობილია ისე, რომ არანაირად არის შეუძლია ტყუილის აღქმა. საკმარისია კითხვა დავსვათ ტესტის საშუალებით, რასაკვირველია ხა სიტყვიერი კითხვის დასმაზე არ არის აქ ლაპარაკი. გვაქვს ტესტი იდენტიფიცირებული კუნთების მიხედვით. არსებობს კუნთები ასოცირებული და არსებობს ინდიკატორი კუნთები. როდესაც თითოეული კუნთი ასოცირებულია, მაგალითად, წეღანაც თქვი ემოციასთან, გარდა ამისა, ასოცირებული შეიძლება იყოს კბილთან, ასოცირებული შეიძლება იყოს ინერვაციასთან, ორგანოსთან, მაგალითად ავიღოთ კუჭის ორგანოსთან დაკავშირებული არის მხოლოდ და მხოლოდ კუნკერდის დიდი კუნთები. თუ კი ორივე კუნთში არ არის ძალა, ეს იმას ნიშნავს, რომ ორგანო ამ შემთხვევაში დაინტერესებულია და შესაძლებელია ორგანოს ფუნქციური არასწორი მდგომარეობის ხარჯზე კუნთებში ძალა დაიკარგა. ან პირიქით კუნთების არასწორი მდგომარეობის გამო ორგანოს როგორც კუჭს როგორც ორგანოს ფუნქციური მდგომარეობა არ აქვს სტაბილური. ამიტომ გამართული არ არის და ამიტომ უნდა დაკავშირებული იყოს ერთმანეთთან მათი ფუნქციური დამოკიდებულება. გარდა ამისა, კიდევ შესაძლებელია ის, რომ როდესაც ორივე კუნთი არ მუშაობს, ინერვაცია იყოს დარღვეული. თუ ერთი კუნთი არ მუშაობს, რომელიც ტყუპ-ტყუპად გვაქვს ორგანიზმში, მაგალითად, დუნდულოს დიდი კუნთები, მაგალითად, შეიძლება ორივე როცა არ მუშაობს, ასეთ შემთხვევაში ორგანოებთან წავიდეთ, კბილთან წავიდეთ, ემოციასთან წავიდეთ, მაგრამ როცა ცალმხარეზეა გათიშული და მეორე მუშაობს, ასეთ შემთხვევაში უკვე სხვა მიმართულებით მივდივართ. ანუ ძალიან დიდ თემას მოიცავს, იქიდან გამომდინარე ფართო დიაპაზონია, კი ბატონო. არის დარგი არის. და ძალიან რთული სამუშაო, თუმცა ძალიან სახალისოა, იმიტომ რომ პაციენტების, კმაყოფილი პაციენტების სახეები, მომენტალური თქვენ კი ბევრი ნახეთ თქვენ მსგავსი. ბატონო ზაზა, თითოეული, ორი სტანდარტულად ერთნაირად მკურნალობა არ არსებობს, ხო? ამ შემთხვევაში თითოეულ პაციენტზე ინდივიდუალური არის. რა საკვირველი? ესეც ამასაც გავეცანი მე. კი ბატონო, აგიხსნით ახლავე, ზოგადად თითოეული მედიცინაში არსებობს მაგალითად რიგი მედიკამენტოზული მკურნალობას დაუშვათ კონკრეტულ დაავადებაზე, გაიდლაინები ავიღოთ. კი ბატონო. ეს არის რაღაცა ჩარჩო მკურნალობის. ჩვენთვის ეს მიუღებელია, ამაზე მინდა რა განსხვავება არის თქვენს მეთოდოლოგიასა, კინეზიოლოგიასა და ჩვეულებრივ კლასიკური მკურნალობას შორის, მაგალითად ისეთ დაავადებებზე, როგორებიც არის საყრდენ მამოძრავებელი აპარატის დაავადებები, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ფართო მასშტაბებს იჭერს, ამ უკანასკნელი სტატისტიკით, დიახ, განსაკუთრებით სახსრების და ძვალსახსრების დაავადებები, ოსტეოქონდროზი, ართრიტი, ართროზი და ასე შემდეგ. რაშია იცით საქმე, ზოგადად იქიდან გამომდინარე კინეზიოლოგია, მოძრაობის მეცნიერება და მისი აუცილებლობა, იმიტომ გაჩნდა, რომ ადამიანმა შეწყვიტა მოძრაობა. ჰიპოდინამია არის ძირითადად ადამიანი მოძრაობას აღარ ეწევა, როგორც ადრე იყო დატვირთული. ფეხით სიარული ყველას
ეზარება თუ არ ეზარება, არ უხდებათ, აქედან გამომდინარე. სამუშაო ძირითადად კომპიუტერთან ჯდომა, ბავშვებს აიპადები უჭირავთ ხელში ეს საშინელება. დღეს იყო შემთხვევა კლინიკაში, როდესაც მოიყვანეს ბავშვი, რომელმაც ქართული არ იცოდა და იცოდა ინგლისური. ქართულ ბავშვზე ალაპარაკი. ანუ აი ამ აიპადებთან ჯდომით და კომპიუტერთან ჯდომით ბავშვმა ისწავლა ინგლისური და აბსოლუტურად ისე სწავლობს, ლაპარაკობს თითქოს მშობლიური ენა იყო. აი განსხვავება მინდა ბატონო ზაზა კლასიკური მედიცინით მკურნალობისა და კინეზიოლოგით მკურნალობას შორის. მეთოდი თვითონ მკურნალობის ამას არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს უკვე. მთავარი კინეზიოლოგიაში ის არის, რომ მიზეზი იპოვო პრობლემის. ნუ დაუშვათ პაციენტი მოდის, ტრაპეციის კუნთი აქვს დაჭიმული. აი რას ნიშნავს ტრაპეციის კუნთი? სად მდებარეობს? აი ტრაპეციის კუნთი მდებარეობს კისრიდან, აი თელ ზურგზეა გადაჭიმული. კისრიდან მხრების ორივე მხარეს იჭიმება, ორივე მხარეს გვაქვს და სადღაც მე-12 მალამდე ჩადის ხერხემალზე. ანუ წარმოიდგინეთ, რომ გადაკრულია ბეჭებზე ზურგის არეში მთლიანად. ეს არის სტაბილიზატორი კუნთი, რომელსაც თავისი ფუნქციით გარდა იმისა, რომ სტაბილიზაციას ახდენს და ხერხემალი სწორად დგას და ბეჭები გაშლილია, თუ სადმე ნებისმიერი კუნთი მასთან ასოცირებული, მასთან ერთად მომუშავე, გაითიშა, აუცილებლად იგი თავის თავზე იღებს დატვირთვას მის მაგივრად. ერთი კუნთის მაგივრობას გაწევს, მერე მეორე კუნთი გაითიშა რაღაცის გამო, მერე მესამე კუნთი გაითიშა რაღაცის გამო და ასეთ შემთხვევაში ეს კუნთი მათ მაგივრად იწყებს მუშაობას, რაც მის მოვალეობაში არ შედის, მაგრამ იძულებულია. აქედან გამომდინარე, იძულებულია კომპენსირება მოახდინოს, რომ ჩვენ არ წავიქცეთ და ვიაროთ სიარული შევძლოთ, მაგრამ ასე გრძელდება. კი, ასე გრძელდება. სადღაც კომპენსაცია ამოიწურება უკვე, დეკომპენსაცია დაიწყება თვითონ ტრაპეციის კუნთის და მერე იწყება უკვე ტკივილი. რაც არ უნდა გაუკეთოთ ტრაპეციის კუნთს ასეთ შემთხვევაში, სანამ იმ კუნთებს არ ჩავთავთ. რომლებიც გათიშულია ორგანიზმა. ანუ ჩვეულებრივი მედიკამენტოზული მკურნალობა არანაირ შედეგს არ მოაქვს. არც ერთ შემთხვევაში, თუმცა, ნუ თუ ის კუნთი, რომელიც ორგანიზმა გამორთო, იმ დონეზე ატროფირდა, რომ უკვე მედიკამენტოზური ესეთ შემთხვევებიც ხდება. კი, რასაკვირველია. თქვენც ხმარობთ იშვიათად ვიცი, მაგრამ მაინც ხმარობთ, აკუპუნქტურასაც ხმარობთ, ელექტროსტიმულაციასაც ხმარობთ, ელექტროფორეზიც ფონოფორეზიც ყველაფერს ხმარობთ, რაც კლინიკურ მედიცინაში არსებობს და გვისწავლია, მაგრამ განსხვავებით კლინიკური მედიცინისგან ჩვენთან ხდება ის, რომ თითოეულ პაციენტს უდგებით ჯერ ინდივიდუალურად და შემდგომ ვეძებთ პათოლოგიას არ მკურნალობთ, ჩვენ მკურნალობთ ორგანიზმს. სწორად გამიგეთ, ორგანიზმი არის ერთი მთლიანი და არ შეიძლება იყოს დაყოფილი ცალ-ცალკეთ. როდესაც კუჭს უჭირს, ესე იგი, მხოლოდ კუჭის პრობლემა არ არის, იქ ორგანიზმს უჭირს ზოგადად. პათოლოგია ეს არ არის ის, რომ რაღაც გტკივა. პათოლოგია ის არის, რომ ადამიანის ორგანიზმი ადაპტაციას კარგავს გარემო პირობებთან. აი მაგალითად ავიღოთ ასეთ შემთხვევას, 3 ადამიანი მოხვდა, ასე ვთქვათ, ორ პირ ქარში, ერთი გაცივდა, ორი არ გაცივდა. ასეთ შემთხვევაში ის, რომელიც გაცივდა, ადაპტირებული არ არის იმ ორ პირ ქართან. და ამიტომ უნდა ადაპტაცია მოხდეს მისი, რომ ასეთ პირობებში მას მეორედ აღარ დაემართოს ასეთი სპაზმები ნიავის გამო. ეხლა ნიავის გამო რატო უნდა ხდებოდეს ადამიანი ცუდად, ხო? წარმოუდგენელია. მაგრამ სამწუხაროდ ხდება ასეთი რაღაცები. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ უმკურნალოთ მთლიანად ორგანიზმს, რას გულისხმობ, ნერვული სისტემასაც, კუნთოვან სისტემასაც, ბიოქიმიას, შინაგანი ორგანოებს მთლიანად ერთიანად აღებული, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ეხა მუხლის ცალკე უმკურნალო და ამ დროს მხარი პრობლემაშია და იმას ყურადღება არ მიაქციო, იმიტომ რომ ორივე ერთი მთლიანი ორგანიზმის შემადგენელი ნაწილია და აუცილებელია მთლიანი ორგანიზმი ადაპტირებული იყოს იმ გარემო პირობებთან, რა გარემო პირობებშიც უხდება ცხოვრება. დიახ.
ბატონო ზაზა, ესე იგი კინეზიოლოგია მოიცავს სხვადასხვა მეთოდებით, როგორც მე მივხვდი, კომპლექსურ მკურნალობას. როგორიცაა ბიოპუნქტურა, აკუპუნქტურა, ჩვეულებრივი მასაჟი, მანუალური თერაპია, რეფლექსოთერაპიაც მგონი. კი ბატონო. და ძალიან იშვიათად მედიკამენტები. თუმცა უფრო ფიტოთერაპიას ანიჭებთ უპირატესობას, მე ძალიან მომწონს ეს და მისასალმებელია და აი ბიოქიმიურ კვლევას აწარმოებთ კიდევ თქვენ გვერდითი მოვლენების გარეშე არის და აი ამაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება. კი ბატონო. რაც შეეხება სანამ ბიოქიმიურ კვლევას ზე განვავრცობდით საუბარს, მინდა გითხრათ, რომ კინეზიოლოგია ისევ და ისევ იმეორება არის მეთოდის სხეულთან საუბარის, რის საშუალებითაც ჩვენ მივდივართ არსებული პრობლემის მიზეზამდე. მიზეზის აღმოფხვრა უკვე ხდება ნებისმიერი მეთოდით. ეგ უკვე ექიმზეა დამოკიდებული რას ჩათვლის მიზანშეწონილად. შესაძლებელია აკუპუნქტურის საშუალებით უმკურნალო იმ მიზეზს, რის გამოც ადამიანი ავათა. შესაძლებელია მედიკამენტოზურად უმკურნალო შესაძლებელი. ამას როგორ ხვდებით, ბატონო ზაზა? აქაც ორგანიზმს ვეკითხებით. ანუ, აი მე ადრე მაგალითად რეფლექსოთერაპიით დავიწყე, ზოგადად სტუდენტი ვიყავი, პირველი პაციენტები როცა მყავდა მესამე კურსზე. და მაშინ მკურნალობდი ჩინური ნემსები. აკუპუნქტურა. სხვა არაფერი არ ვიცოდი, ახლა მესამე კურსელი სტუდენტისთვის ესეც ისეთი თემა იყო. დღეს არსებობდა მაშინ რეცეპტები ამისთვის და ეხლაც არსებობს რეფლექსოთერაპევტები, რეცეპტებით ხელმძღვანელობენ და დაუშვათ რაღაც პათოლოგიით შემოდის ადამიანი, თუნდაც საჯდომი ნერვის ანთებით, ტრაფარეტულად ყველას ერთი და იგივე ხო ინსტრუქტიულად ერთი და იგივე სულყვენ უკეთებენ. ჩვენ შემთხვევაში თვითოული ნემსის წვერის შეხების მომენტშიც კი ვეკითხებით ორგანოს ეს ადგილას ნემსის ჩასმა მისთვის მისაღებია თუ არა, ხო. თუ მისაღები არ არის, საიდენტიფიკაციო პუნქტი, რომელთაც ჩვენ რეაგირებას ვახდენთ, სხეულთან კონტაქტს, რითაც ვამყარებთ, ხომ? ასეთ შემთხვევაში ხელში აუცილებლად რეაქცია თუ ძალა აქვს, ძალა დაიკარგება თუ არ აქვს მოუვა. ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს იმას ძალა დაიკარგება თუ მოვა, მთავარია რომ რეაქცია ხდება. რეაქცია როდესაც ხდება, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვხვდებით იმას, რომ ამ ნემსის გაკეთება აქ მიზანშეწონილია მისთვის თუ არა. შესაძლებელია მედიკამენტოზური მკურნალობის დროსაც ადამიანს უნიშნავ რაღაც პრეპარატს და მხოლოდ კანზე შეხებითაც კი ორგანიზმი გრძნობს ამას მისთვის ეს მარგებელია თუ არა. თუმცა ბიოქიმიას რაც შეეხება ასეთი მიდგომა გვაქვს ჩვენ. გვაქვს ნოზოდები, რომლის საშუალებითაც სხეულზე შეხებას გაუსვი ხაზი. ნოზოდები, ინფორმაციული ნოზოდებია, რომელიც ორგანიზმში არსებულ სხვადასხვა ნივთიერებებზე, მის მეტობაზე თუ ნაკლებაზე რეაგირებს. როდესაც სხეულს შეახება ამ ნოზოდს, დაუშვათ იქ ბევრნაირი ნოზოდები გვაქვს, მაგალითად სოკოების, ჭიების, დეტოქსის, დრენაჟის, ათასნაირი ნოზოდებია და სხვადასხვა ნივთიერებებია, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვადგენთ ორგანიზმს რა მდგომარეობა აქვს, რა უჭირს, რის ნაკლებობა აქვს, რის მეტობა აქვს ორგანიზმში, მჟავე ტუტოვანი ბალანსი დარღვეულია თუ არასწორია, ტუტოვან არეში იმყოფება ორგანიზმი, მჟავე არეში იმყოფება ორგანიზმი და აქედან გამომდინარე მივდივართ იქამდე, რასაც ჰქვია ბიოქიმიური ანალიზი. ამის შედეგად შემდგომ ვამზადებთ ინფორმაციულ პრეპარატს, ანუ გომეოპათია ყველა მიცის რაც არის და გომეოპათიური საშუალებებით, რომელიც ამ ბიოქიმიური ანალიზის მიხედვით მოგცემს შესაძლებლობას, რომ ზუსტად
შეუთავსოთ ის პრეპარატები, რომლებზეც ორგანიზმი მოგცემს რეაქციას, უნიშნავთ ამ პრეპარატებს და იქვე ენაზე დაწვეთების შემდგომ სასწაულად ხედავს პაციენტი იმას, რომ სასწაულებრივ იმ კუნთებში, რომლებშიც ძალა არ იყო და საერთოდ ვერანაირ წინააღმდეგობას ვერ უწევდა პაციენტი ექიმის ზემოქმედების დროს, მომენტალურად კუნთები ჩართულობაში მოდის და ხელია თუ ფეხია თუ ნებისმიერი კუნთი ძალა ემატება. ასე რომ ძალიან საინტერესო თემაა თვითონ ენით გადმოსაცემათაც რთულია, ჩემთვისაც კი რთულია. ნამდვილად ესეა თუ პრაქტიკულად ეს პროცედურები და საკუთარ თავზე არ გამოცადეთ, ნამდვილად ესეა თქვენს კლინიკაში ჩემი ყურადღება მიიქცე ბატონო ზაზა ბავშვების რაოდენობამ რომლის მშობლები კმაყოფილებით ყვებიან იმ პრობლემებზე და შემდეგ შედეგებზე თქვენთან მოსვლამდე და თქვენთან მოსვლის დროს როგორ კარგად გრძნობენ ბავშვები და მე გავესაუბრე მათ და უფრო სკოლიოზით დაავადებული ბავშვები მოდიან პრობლემები აქვს და ძალიან დიდი ყურადღება მიიქცე ჩემი კინეზიოლოგიურმა ტეიპირებამ რომელიც აი ვაჩვენოთ რადიომსმენელს სხვადასხვა ფერის ეს ლენტები არის რომელიც კონკურენციას კორსეტსაც კი უწევს ანუ თქვენ ხსნით ბავშვებს კორსეტებს მომენტალურად დიახ და აი ამ ლენტების დანიშნულებაზე ფერები სხვათა შორის ყველაფერი მოქმედებს ადამიანის ორგანიზმზე მე ეს პირადად გამოვცადე აი მაგალითად ჩემზე ძალიან ცუდად მოქმედებდა კალიცო დიახ ოქრო ძალა არ მქონდა ხელში მოვიხსენი მომივიდა ძალა მე თვითონ მოწმე გავხდი ამ ყველაფრის ძალიან რთულია ამის გადმოცემა ახლა რასაც აღარ გიკეთებთ რადიო საშუალებით ბატონო ზაზა და ლენტებზე ვისაუბროთ და სკოლიოზზე ვისაუბროთ რატომ მოიმატა ალბათ ესეც ჰიპოდინამია კომპიუტერთან ჯდომა ძალიან იმატა ცხოვრების დღევანდელმა წესმა და რჩევები მიცეთ მშობლებს რომ თავიდან ავიცილოთ პატარებში სკოლიოზი. კი ბატონო. და ამ ლენტებზეც მათ წარმოშობაზეც ფერებზეც რა დატვირთვა და დანიშნულება აქვს რადიომსმენელს უთხრეთ. რაც შეეხება სკოლიოზებს, სამწუხაროდ 21 საუკუნეში სკოლიოზების რაოდენობა ძალიან მოიმატა. იმდენად რამდენადაც სკოლიოზს ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. მაგალითად არსებობს ჯდომით გამოწვეული სკოლიოზები, არსებობს ანუ კუნთოვანი პრობლემით გამოწვეული სკოლიოზები, არსებობს თვითონ ხერხემალში არსებული პრობლემებით გამომდინარე სკოლიოზები, ემოციური სკოლიოზები არსებობს კვებითი პრობლემებით გამოწვეული სკოლიოზები, ანუ კვება შეუძლია გამოიწვიოს. რასაკვირველია, როდესაც ორგანიზმში მჟავე-ტუტოვანი ბალანსი არის დარღვეული და მჟავიანობა მაღალია სისხლში, ასეთ შემთხვევაში კალციუმის შეთვისება სისხლიდან ორგანიზმში აღარ ხდება და ორგანიზმი იწყებს თავის საკუთარი ძვლებიდან კალციუმის აღებას და ოსტეოპოროზი გაგონილი ექნება თუ კი ბატონო ასეთ შემთხვევაში ფუნქციური ბლოკირება ხდება მალებში, როდესაც კვების მიზეზით არის გამოწვეული, ან თვითონ ხერხემლის მიზეზით გამოწვეული და ხერხემალში იწყება სკოლიოზი. თუმცა ყველაზე მეტ შემთხვევაში გვხვდება კუნთოვანი პრობლემით გამოწვეული სკოლიოზი, ანუ კუნთოვანი დისბალანსი. ხერხემლის ორივე მხარეს სიმეტრიულად განლაგებული კუნთებია, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს თანაბარ ძალაში. როდესაც ცალ მხარეს მეტი დატვირთვა აქვს, ანუ კუნთის სპაზმშია. ჩანთების განაპირობებს ძიმე წიგნები, არ შეიძლება ეხლა მესამე კლასელ ბავშვს 16 კილოიანი ჩანთა მიქონდეს, ყოვლად მიუღებელია.
პლუს მაგას მერხები, რომელიც დღევანდელ სკოლებში დგას, არანაირად არ შეესაბამება იმ სწორ ჯდომას, როდესაც ბავშვი სწორად უნდა იჯდეს სკოლაში და ხერხემალი არ უნდა გაუმრუდდეს. პლუს კიდევ εν რაოდენობის მიზეზები ძალიან ბევრი პრობლემებია, ხო, რასაკვირველია ის, რომ ჩვენ დროს ბავშვები ქუჩაში დავრბოდით, ლახტაობას ვთამაშობდით, აქტიურად ვიყავით, ფიზიკური კულტურით დატვირთულები ვიყავით, მაგრამ გარეთ თამაშით მოძრავი თამაშები გქონდა და დღეს ბავშვები შედან ყველა კომპიუტერთან, სახლიდან გარეთ არავინ არ გადის, ერთობიან, ჯდომითი ცხოვრების წესს ეწევიან და ეს თავისდაუნებურად ახდენს კუნთების დისბალანსს. აი ჩაგეკითხებით, რა სახეობის სპორტზე უნდა ვატაროთ? ბავშვები მშობლებს უთხრათ, რომ ავიცილოთ თავიდან ეს ხერხემლის პრობლემები. ზოგადად ჩემი რჩევა ასეთი იქნება, რომ გარდატეხის პერიოდამდე ბავშვი არც ერთ სპორტზე არ უნდა მიიყვანო გარდა ცურვის. იმიტომ რომ ორგანიზმი სანამ ჩამოყალიბდება და ზრდის პროცესშია, მე სიმართლე რო გითხრათ, ჯამთელი სპორტსმენი არ მინახავს. თქვენთან დადიან სპორტული. ძალიან ბევრი სპორტსმენები დადიან, კი ბატონო, მაგრამ ჯამთელი სპორტსმენი მე არ მინახავს, იმიტომ რომ იმდენად დიდი დატვირთვა აქვთ მათ სხეულზე, რომ სხეული ვერ უძლებს ამ დატვირთვას, განსაკუთრებით ტანმოვარჯიშეები პატარაობიდანვე იწყებენ ამ ყესების წელვას, კუნთების წელვას და ანუ ეს კარგია, ბავშვებს ეს კარგი. კარგი გონია, კი ბატონო. მე ჩემი შვილი 4 წლის ასაკიდან ტანვარჯიშში შევეყვანე. ძალიან ცუდია. ნუ რა, კარგია რომ გადარჩით. ცეკვისთვის ვარ. კარგია რომ გადარჩით, მაგრამ ნუ ყველა წეღანაც თქვი. ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სპორტზე არ უნდა ატარო ბავშვი და ზოგადად, მაგრამ როგორ არის, იცით, აი, როდესაც ადამიანის ორგანიზმი ადაპტირებული არ არის ჯერ იმ პირობებთან, რა პირობებში ცხოვრება უხდება, იმ სიტუაციას შეგუებულობა თუ არ ჩამოუყალიბდა სიტუაციასთან, ყოველთვის ექნება დატვირთვა. ამ დატვირთვა იმაზე მეტი დატვირთვა. ამიტომ ეს ექიმის რეკომენდაციით უნდა იყოს. რასაკვირველია, ბავშვი უნდა შემოწმდეს და იქიდან გამომდინარე ისე კითხავენ ამ ჯამთელობის ცნობებს, მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს როგორ ხდება ჯამთელობის თუნდაც აუზზე. და ამას წინათ იყო შემთხვევა, როდესაც გარდაიცვალა მცირე წლოვანი ბავშვი, არასრულწლოვანი ცურვის დროს. კი ბატონო, ძალიან ბევრი შემთხვევაა სამწუხაროდ. აი სკოლიოზზე დავიწყოთ. სკოლიოზზე ვლაპარაკობთ ჩვენ, ხო და არსებობს სკოლიოზის თვითონ ფორმები, ზეტისებური ხერხემალი, ესისებური ხერხემალი, ცესებური ხერხემალი, რომელიც ისევ და ისევ ვიძახიან თავისი მიზეზებიდან გამომდინარე შეიძლება იყოს კუნთოვანი პრობლემიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს სხვა მიზეზებით გამომდინარე, მაგრამ თავარი აქ ის არის, რომ ხერხემალი თვითონ თავისთავად ძალიან იშვიათად ფუჭდება. მეტწილ შემთხვევაში უფრო კუნთოვანი პრობლემების ხარჯზეა. ჩემთან როდესაც მოყავთ პატარები და 7 წლის ბავშვს რო დაინახავ, რომ პლასმასის კორსეტში ზის. ნუ ისე უბრაზობ მაშინ და ისე დედას ვეჩხუბები ისეთი თითქოს ჩემი ნაცავები იყო. ისეთ სერიოზულად ჩხუბობ ხოლმე და მაშინ ვახტევინებ და თუმცა საკმაოდ ძვირ ფულს იხდიან 500 თუ 600 ლარი ღირს ის კორსეტი. ძალიან დისკომფორტია. ხო, ნუ წარმოიდგინეთ, ახლა 7 წლის ბავშვს გახდი და კანზე ნაწოლების მსგავსი საშინელებები აქვს, აი გული შეგიწუხდება. მარობთ ბატონო და იმ სხვა მეთოდებთან. ეს ლენტები რა არის? აი ეს ლენტები არის ხელოვნური კანის მსგავსი ქსოვილია, რომელსაც აქვს ელასტიურობა ცალი მიმართულებით. ანუ ყველა მიმართულებით არ იწელება, მხოლოდ ერთი მიმართულებით იწელება და იაპონელების 40-იან წლებში ხო, იაპონელების ერთ-ერთი იაპონელის სპორტსმენი ექიმის შექმნილი აგვარი სამწუხაროდ არ მახსოვს. ამ ლენტებს ისთვის აქვს, რომ თვითონ კინეზიოლოგიურ ლენტას
თავიდანვე დასაწყისში სპორტსმენებისთვის მოიგონეს ეს და იმისთვის იყო გათვლილი, რომ სპორტსმენს როდესაც დაუზიანდებოდა კუნთი, ანუ დაუშვათ გაეწელა ვარჯიშის დროს ან შეჯიბრის დროს ფეხბურთელს არ აქვს მნიშვნელობა წარმოვარჯიშეს ნებისმიერ სპორტსმენს ამ ლენტის საშუალებით იმ კუნთის პროექციაზე დაკრობის საშუალებით რას აკეთებდნენ უსუბუქებდნენ კუნთს დაჭიმულობას ანუ დატვირთვაზე კუნთი აღარ სტკიოდა პაციენტს იმიტომ რომ ეს მას უსუბუქებდა მუშაობას ანუ ახდენდა კუნთის კორექციას ბევრი მიმართულება აქვს თვითონ ამ ლენტს მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ კუნთის კორექციას ახდენს ანუ კორსეტის შემთხვევაში კუნთი პირიქით ატროფირდება იმიტომ რომ კორსეტი შებოჭილია კუნთს მუშაობა შეზღუდული აქვს და ორგანიზმს აქვს ერთი უცნაური თვისება თუკი 21 დღის განმავლობაში შენ კუნთს არ იხმარ ნებისმიერ კუნთზე აქ ლაპარაკი და გააჩერებ იმ კუნთს აუცილებლად გათიშავს იმ კუნთს იმიტომ რომ სადღაც ენერგიის მარაგი არ ყოფნის და იმ კუნთს მაინც არ ხმარო აქედან გამომდინარე ამ ენერგიას მიმართავს სადაც თვითონ ცვლის საჭიროს რომ იქ უფრო მეტად არის იმიტომ რომ აღარ ხმარობ ამ კუნთს კორსეტში როცა ზიხარ თითქმის არც ერთი კუნთი არ მუშაობს ამ შემთხვევაში შებოჭილია წინიდან და უკანიდან პლასმასის კორსეტში წარმოიდგინეთ და აი უდრეკი რაღაცა საშინელი სანახავია რომ ნახოთ ბავშვი და თან ღამეც იმ კორსეტში წვანან ეს ბავშვები და ასევე ფიცარზე წვანან კიდევ. ნუ ფიცარზე დაწოლაც ხო საშინელებაა, ეხლა როგორ შეიძლება. ანუ თქვენ მეთოდოლოგიაში ეს ყველაფერი ეს კორსეტის მოვალეობას როგორ ცვლის, იცით, ბავშვი აბსოლუტურად თავისუფლად არის, მოძრაობს. მართალია, პირველი რამდენიმე წუთი გრძნობს, რომ კანზე აკვრია, თქვენ ხო გამოცადეთ თქვენ თავზე, ხო? აკვრია. არ მიგრძნია არანაირი დისკომფორტი. ხო, ნუ შეიძლება 3 წუთი იგრძნოს ადამიანმა რაღაც დაჭიმულობა, როცა ახალი დაკრულია და მე ისე ეჩვევა მუშაობაში კანთან ერთად, რომ საერთოდ ვეღარ გრძნობს, რომ რაღაც აკვრია სხეულს. ბატონო ზაზა, აი რატომ უნდა დავაკრათ დავუშვათ ლურჯი და არა ყვითელი? ამასაც მნიშვნელობა აქვს. რასაკვირველია, ამასაც ხდება ამის შემოწმება? მე მაგალითად შავი მომიხდა. ზოგადად მუქი ფერები და ღია ფერები ავიღოთ. აი მაგალითად ყვითელი და წითელი ფერი უფრო ოქროსთან დაკავშირებული პრობლემა თქვენთან რაც აღმოჩნდა. თქვენ ხართ გიპერაქტიული ადამიანი და ამიტომ ოქრო ვერცხლთან შედარებით რა შვება უფრო აქტიურს ხდის ადამიანს. იმიტომ რომ ცეცხლოვანი ნიშანია. ვერცხლი ამ შემთხვევაში მთვარის ნიშანია და აქედან გამომდინარე უფრო ინისკენ მიდის და აქტიურ ადამიანებს პირიქით უფრო უხდება. რაც უფრო აქტიურია ადამიანი ენერგიას მეც რომ მისცემ, ის გიპერაქტიული ვეღარ გახდება პირიქით უკან დაიწევს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი გაქვს ენერგია, შენ სხეულს მეტი არ შეუძლია და ის ზედმეტი ენერგია პირიქით გრუნავს. ასეთ შემთხვევაში ვეკითხებით ჩვენც ამ ლენტების ფერებს რამდენად მიიღებს ორგანიზმი, რომელიც მოეწონება იმის მიხედვით. სატესტო კუნთის საშუალებით თუ კი რეაქციას არ მოგცემს, ამ შემთხვევაში არ ვხმარობთ ამას, თუ კი რეაქციას გვაძლევს და მას მოწონს ეს, ვკეთებთ ხოლმე. ეს უნდა ინახოს საკუთარი თვალით, როგორ კეთდება, ნუ ვინც ნახა, ყველა კმაყოფილია აბსოლუტურად, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგ შედებს იძლევა თვითონ ანუ ეს კინეზიოლოგიური ლენტებმა შეცვალეს თქვენ პრაქტიკაში კორსეტები. არა მარტო კორსეტები, თვითონ კუნთს, როდესაც პოულობთ კუნთი, რომელიც ფუნქცია აქვს დაკარგული და ვერ მუშაობს, მარტო კუნთს შეიძლება დაეხმარო ამ ლენტის საშუალებით მიაკრავდა ოღონდ სწორი მიკრა უნდა რასაკვირველია უბრალოდ აიღო და დააკრა ეს უნდა ამას ცოდნა ეს საჭიროება გაჭიმო რა დონეზე უნდა მოხდეს რამდენი პროცენტით უნდა მოხდეს მაგის მიხედვითაც ხდება განსაზღვრა რასაკვირველია საინტერესოა ძალიან ბატონო ზაზა მე თქვენს კლინიკაში დავათვალიერე
უამრავი სერტიფიკატი, ჯილდო. თქვენ გიწევთ სიარული სხვადასხვა ქვეყნებში კინეზიოლოგთა შეხვედრებზე, სემინარებზე, კონფერენციებზე და აი მაინტერესებს ეს შეხვედრები იმისთვისა, რომ ერთმანეთს გაუზიაროთ თქვენი პრაქტიკული გამოცდილებიდან ესა თუ ის მაგალითები ახალი, აი რა ჩამოგაქვთ, ან რა მიგაქვთ თქვენ კოლეგებთან, აი თქვენ პრაქტიკულ საქმიანობიდან გამომდინარე, მინდა საინტერესო მაგალითები, რომლებიც მაგალითად თქვენ ისტორიაში შევიდა ისეთი მაგალითი, რომ ეს უნდა გააცნოთ თქვენს კოლეგებს. ან პირიქით იქიდან რა იყო ესეთი მაგალითი თქვენი კოლეგებისგან, რაც თქვენ პრაქტიკაში დაგეხმარათ. ცოტა რთულია ამისი სიტყვით გადმოცემა. აი მე მომიყევით თქვენ კბილთან დაკავშირებით. ეგ წერან ვახსენე მე ასოცირებული ყველა კუნთი ასოცირებულია რაღაც განსაზღვრულ კბილთან. და იყო ჩემს პრაქტიკაში რა ტკივილით მოვიდა ბატონო? მუხლის ტკივილით პაციენტი რომელსაც ნუ ფიზიოთერაპიასაც უკეთებდნენ, ნემსებიც კი გაუკეთეს, არანაირი შედეგი არ ჰქონდა და ნუ კინეზიოლოგიური კვლევის წყალობით მივედით იქამდე, რომ მე-6 კბილი მგონი. ქვედა მარჯვენა მე-6 კბილი იყო. ამოიღო და გახდა გავაგზავნეს სტომატოლოგთან და აღმოჩნდა, რომ იყო დაჩირქებული კბილის ძირში. ტკივილები არ ჰქონდა. ტკივილები არ ჰქონდა, ნუ პარკოვანი დაჩირქება იყო და რენტგენის გადაღების შემდეგ ამოუღეს კბილი და მუხლის ტკივილმა გაუვარა. იქიდან გამომდინარე, რომ თითოეული კუნთი წეღანაც აღნიშნე ასოცირებულია კბილებთანაც, ასოცირებულია ემოციასთანაც და ასოცირში, ნუ ყველა ემოციას თავისი კუნთი აქვს. განსაზღვრული ასაკვირველია, ზოგს 1 აქვს, ზოგს 3 კუნთი აქვს, ზოგს 4 კუნთი აქვს, ზოგადად 600-ზე მეტი კუნთი გვაქვს სხეულში. რაც შეეხება ჩვენს მოგზაურობას საზღვარგარეთ, ძირითადად ჩემი მოგზაურობა უკრაინაში ხდება, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხალხი არიან უკრაინელები და ურთიერთობა ძალიან ადვილია მათთან. ჩემი მხრიდან მე რაც კინეზიოლოგიაში აღმოვაჩინე, ჩემი მეთოდები მაქვს უკვე ავტორული, აქედან გამომდინარე რო ჩავდივარ ამ ჩემ მეთოდებს ვაცნობ და რა მიმართულებით მივდივარ, როგორ ყველას თავისი გზა აქვს არჩეული. თავარია ისწავლო სხეულთან საუბარი და მე თავისთავად მომდის ყველაფერი, ანუ როგორი მიმართულებით წახვიდე, შენ როგორ უფრო კი ადვილება და ყველას ასე ჩემნაირად, ვინც კინეზიოლოგები არიან, თავისი მეთოდები აქვს და როდესაც შენ აჩვენებ რას აკეთებ, გულკეთილი ხალხი აქეთ გიზიარებენ და ეს კონფერენციაზე კიდევ მთავარი ხდება ძირითადად. ერთმანეთზე ასწავლების გამოცდილებას უზიარებთ, პრაქტიკაში ერთმანეთს ვასწავლით. ვინ რასაც მე ასწავლით კიდევ ახალგაზრდებს კინეზიოლოგიით დაინტერესებულ ყველა ადამიანს, ვინც კი სასწავლო ცენტრი გაქვთ თქვენს კლინიკაში გაკეთებული, მე ახალგაზრდები ვნახე, ესწრებოდნენ თქვენ პრაქტიკულ საქმიანობას, სეანსებს და ასწავლით ლექცია სემინარების კურსი მიმდინარეობს. ბევრია ბატონო ზაზა ამ დარგით დაინტერესებული, თუ მაინდა-მაინც სამწუხაროდ ჯერ საქართველოს ჩვენ პირველი მერცხლები ვართ და აქედან გამომდინარე ბევრმა არ იცის ამ მეთოდის შესახებ, თუმცა როგორ ხვდებიან ამას თქვენ საქმიანობას, აი კლასიკოსი ექიმები დაუშვათ. ჩემი მეგობრები თავიდან თქვენც ექიმი ხართ. ხო, რასაკვირველია, როგორც მე მივიღე, სასაცილოდ არ მყოფ, მე ყოთავიდან როცა ვნახე, მაგრამ შემდგომ ჩემი მეგობრებიც ასე იყვნენ, მაგრამ როდესაც ნახეს რა იყო, შემდგომ უკვე მოეწონათ რასაკვირველია, მაგრამ ნუ ყველას თავის გზა აქვს არჩეული. ზოგი რახაზით მიდის მედიცინაში, ზოგი რახაზით მიდის. თავარი მაინც კმაყოფილი პაციენტია. კი, რასაკვირველია, ჩემი ცხოვრების განმავლობაში უკვე 99 წლიდან პაციენტებთან მაქვს ურთიერთობა და ძალიან ერიდებით წარმოჩენა საკუთარი პერსონის არ გიყვართ. წარმოჩენა არ მიყვარს, თუმცა პაციენტების
სიმრავლეს, რიცხოვნობას, კმაყოფილი პაციენტებს. წარმოჩენა არ მიყვარს, იმიტომ რომ ცოცხალი რეკლამა ყველაზე კარგია ამ პაციენტები თვითონ ასწავლიან ერთმანეთს, კმაყოფილი პაციენტები, რასაკვირველია. დროც არ მაქვს წარმოჩენისთვის, უბრალოდ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია თითოეული ჩემი პაციენტის კარგად ყოფნა და მათი გაღიმებული სახე მე ბედნიერებას მანიჭებს, თუნდაც ქუჩაში რომ მივდივარ და პაციენტი მცნობს და სიხარულით ხდება, ეს ჩემთვის ყველაფერია. ნუ ისე უკრაინას მოსწავლეებს უпростоრეთ წარმოვადგენ რა თვალსაზრისით რომ თითოეული მოსწავლე ახლა ვინც მყავს მე არიან ორი ინსტიტუტ დამთავრებულია, ახლა ერთი მესამე კურსზეა. კურს დამთავრებულები უკვე ჩემთან, ორი მოსწავლე, ყოფილი მოსწავლე მუშაობს, რომლებიც წარჩინებული აღმოჩნდნენ საქართველოში კი რასაკვირველია, ჩემთან გაიარეს და თავიდანვე მე შევპირდი რომ თუ კარგად ისწავლით და ამ ყველაფერს იმ დონეზე ისწავლით რომ მე დავინახავ რომ თქვენ დაინტერესებული იქნებით ამის გარშემო, აუცილებლად დაგასაქმებთ და დავასაქმე კიდეც ჩემი ორი მოსწავლე. ერთ-ერთი მოსწავლე ზესტაფონის თვითონ ზესტაფონში მუშაობს, კიდევ მესამე მოსწავლე და სამი ახლა სულ 6 მოსწავლე მყავს ამ ბოლო პერიოდისთვის და ზოგადად, ანუ ვერ დავიკვეხნი რომ ძალიან ბევრი მოსწავლეები მყავს, მაგრამ ვინც ისწავლა, სულ ყველა კმაყოფილია, იმით რომ ადამიანის ორგანიზმთან მუშაობა ამ მეთოდით ღრმად უცდომა თავისთავად, იმიტომ რომ ზოგადად ორგანიზმს სხვანაირად მიდგომა, ეხლა ჩემთვის უკვე წარმოუდგენელია, რო გადავხედავ ხოლმე ჩემს წარსულ ცხოვრებას და როგორ მუშაობდი პაციენტებთან, ეხლა მიგვის როგორ ვახერხებდი იმ ყველაფერს, იმიტომ რომ ამის გარეშე წარმოუდგენელად მიმაჩნია ეხლა პაციენტთან მუშაობა. საკმაოდ თვითონ ადამიანმა თვითონ უნდა ნახოს და თავის თვალით უნდა ნახოს და თავის სხეულით განიცადოს რა ხდება სინამდვილეში. ხომ გახსოვთ ემოციური ბალანსის კორექცია რა სწრაფი იყო და რა უცებ მოხდა, ხო, რაღაც წამებში ხდება. აქედან გამომდინარე, ყველაზე კარგია მომწონს ის, რომ პაციენტების ესეთი რეაქციები გამოხატული არის ძალიან სასწაული, აი სასიამოვნოა. მით უფრო ბავშვები. ბავშვები რასაკვირველია. იყო ახლა შემთხვევა გქონდა ზუსტად ასეთი, რომ დედას ბავშვი მაიყვანეს სკოლიოზით. ერთდღიანი ემოციური კორექციის შემდგომ აბსოლუტურად აპათიური ბავშვი, რომელიც არც ბავშვებთან თამაშობდა, დედას იყო მიჯაჭვული ესე და გვერდიდან არ ცილდებოდა. არსად არ აქტიურობდა ბავშვი, როგორ შეიძლება რომ არ აქტიურობდეს, ცელქი ბავშვი, ცელქი უნდა იყოს, ხო, ეხლა 7-8 წლის ბავშვია ლაპარაკი. მესამე დღეს დედამისი გაუგნებული მოვიდა იმ თვალსაზრისით, რომ მასწავლებელმაც კი დამირეკა, რომ რა გავუკეთეთ ამ ბავშვს, გეხვეწებ, მთელი დღე აღარ ჩერდება ეს ბავშვი, ერთ ადგილზე ვეღარ ვსვაო. ანუ ხო, ენერგიული გახდა, მოძრავი გახდა, როგორიც უნდა იყოს ბავშვი სინამდვილეში ახლა. ესეთ რაღაცას როცა უყურებ და თან ეს ხდება ძალიან სწრაფად და უცებ, აი როგორ შეიძლება რომ ვინც კინეზიოლოგიას გაეცნობა, ექიმები იქნებიან ესენი, მასაჟისტები, სპორტის მედიცინის მუშაკები, ყველა სჭირდება, განსაკუთრებით სპორტსმენების მინდა გაუსვა ხაზი, იმიტომ რომ დღევანდელი სპორტსმენები ძალიან ბევრი ფიზიკური აქტივობის ფონზე ისეთი დატვირთვის ქვეშ იწურებიან ეს საწყალი ჩვენი სპორტსმენები, რომ ჯანმრთელობა უკანა პლანზე რჩებათ და იმ შედეგებს ვერ დებენ, რა შედეგებიც უნდა დადონ და სულ ვიხვეწები. ეხლა მყავს ძალიან ბევრი შტანგისტები, მოჭიდავეები, რომლებთანაც კარგი შედეგები გვაქვს საკმაოდ, ბავშვები იზრდებიან უძლიერესი. თქვენთან ბევრ ცნობილ ადამიანებსაც შევხვდით. ცნობილი სახეებიც ბევრი დადიან, კი ბატონო. ასე რომ მატულობს კინეზიოლოგიით დაინტერესებული პაციენტთა რაოდენობა, რა თქმა უნდა, ერთმანეთს ეუბნებიან კმაყოფილი პაციენტები და ბოლოს შევაჯამოთ ბატონო ზაზა,
გვთავაზობს თქვენი კლინიკა მალამედი, მე ვიცი რომ თქვენ გაფართოებას გეგმავთ, იმიტომ რომ მართლაც უკვე იმატა პაციენტთა რაოდენობამ და ამ დარგით დაინტერესებულთა რაოდენობამაც. კი ბატონო. რას გვთავაზობს? რის მკურნალობას გვთავაზობს ჩვენ? წეღანაც ხაზი გაუსვით ამ საკითხს, რომ ყველაფრის მკურნალობას გვთავაზობს. რასაკვირველია, ჩვენ არ მკურნალობთ დაავადებას, ჩვენ მკურნალობთ ორგანიზმს და აქედან გამომდინარე პათოლოგიებზე ლაპარაკი ზედმეტი აუცილებლად უნდა მოვიდეს პაციენტი, უნდა შედგეს კონტაქტი ზოგადად ჩივილების და ორგანიზმის დათვალიერების შემდგომ კინეზიოლოგიაში ძალიან მაგარია ვიზუალური დიაგნოსტიკა, რომლითაც ადამიანის დგომის დროს მისი მდებარეობა და მდგომარეობა ჰორიზონტალური თუ ვერტიკალურ მდგომარეობაში უკვე 50% გვეუბნება პათოლოგიების რაოდენობას მარტო ვიზუალურ დიაგნოსტიკაში და როდესაც ტესტირებაზე გადადიხარ, იქ უკვე ამომწურავე პასუხებს გვეუბნება ორგანიზმი. თვალში საცემია. რასაკვირველია, ელემენტარული რო ავიღოთ, ახლა წარმოიდგინეთ, ორი ადამიანი საუბრობს ერთმანეთთან ძალიან გულწრფელად, ყოველგვარი ტყუილების და ყოველგვარი თვალთმაქცობის გარეშე და როდესაც თქვენ რაღაც გინდათ ჩემგან, იმაზე კარგად ვერავინ ვერ მეტყვის, ხო? ვერაფერი ვერ მეტყვის. აქედან გამომდინარე, თქვენ პირადად როცა მეუბნებით, მე თქვენ რა გინდათ, ისე ვიქცევი მეც. და ყველაფერი კარგად ვთავრდება ყოველთვის, ყოველგვარი გვერდითი ეფექტების გარეშე, ყოველგვარი გართულებების გარეშე. თუმცა პატარ-პატარა გართულებები კინეზიოლოგიაშიც ხდება ხოლმე მსუბუქი, ისეთი არა, რომ რაღაც დაჭიმებები კუნთი დაიჭიმა, კომპენსაციას როცა იხსნება, შეიძლება ერთი ადგილიდან მეორეზე გადაინაცვლოს ტკივილმა ამ პირიქით მესამე. მაგრამ იქ წუთებზეა ლაპარაკი, რასაკვირველია ეს არ არის ის რომ დაუშვათ 3 საათიან და 4 საათიან ტკივილი ჩამოყალიბდეს. პაციენტს იქიდან უშვებთ აბსოლუტურად ტკივილის გარეშე. დრო ყველაფერს უნდა, რასაკვირველია ეს, მაგრამ შედეგები აბსოლუტურად ძალიან სწრაფია, ხელმისაწვდომია, რაც მთავარია, თქვენ თავზე გამოცადეთ. აქედან გამომდინარე სურველებს თუმცა ჩაწერა წინასწარ ხდება ჩვენთან და არ გვაქვს ახლა ყველა პაციენტს ვერ ვიღებ. და გარკვეულ დიდ დროსაც მოითხოვს თითო პროცედურა. თითოეულ პაციენტთან 40 წუთიდან საათნახევარი. რა თქმა უნდა, ბევრი პაციენტის მიღება წარმატებებს გისურვებთ, ბატონო ზაზა, მე ველი იმ მომენტსაც, რომ თქვენ ან ასოციაციას, ან აკადემიას რაღაც სასწავლო ცენტრს დაარსებთ საქართველოში კინეზიოლოგიაში, ნამდვილად მივესალმები, ეს მეთოდი იმსახურებს პროგრესს, უფრო წინსვლას ამ მიმართულებით და მინდა გიხილოთ ან აკადემიის დაუშვათ ხელმძღვანელად და ამ დარგის წამყვან სპეციალისტად. წამყვან სპეციალისტი და პიონერი ისედაც ძანდებით, მაგრამ მე სასწავლო მიმართულებას ვუსმენ ხარ. თავარი ჩემთვის ხელმძღვანელობა არ არის, თავარი არის ის. არა, თქვენ უნდა უხელმძღვანელოთ, თქვენზე კარგად ეს დარგი არავინ არ იცის. ამ დარგმა ფეხი მოიკიდოს საქართველოში და გახდეს პოპულარული, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარება თუნდაც იმაში, რომ ტყუილად მედიკამენტოზური მკურნალობით მედიკამენტებს არ დაიჭგუნოს ორგანიზმი. სარგებელი აქეთ აქვს ძალიან ამექიმიურ პრეპარატებს. წარმოიდგინეთ ასეთ შემთხვევა, ეხა როდესაც ადამიანი მოდის კისრის ტკივილით და სინამდვილეში პრობლემა აქვს მარცხენა ფეხში, რის გამოც კისერის ტკივა. რაც არ უნდა უკეთო კისერზე, არასოდეს შედეგი არ უნდა ჩაიტაროს. არც ერთ შემთხვევაში. მიზესი იპოვი იმ ფეხ მარცხენა კიდურში, იქ ამ პრობლემას აღმოფხრი და კისერში ავტომატიურ რეჟიმში გადის ტკივილი. წარმატებებს გისურვებთ, ბატონო ზაზა, რადიო მსმენელს, მომავალ სამშაბათამდე დავემშვიდობები. მომავალ სამშაბათ ტრადიციულად 7 საათზე მაია ცომაია კვლავ შეგხვდებათ. გადაცემაში პაციენტის დრო რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.